საქართველოს ლალიაშვილთან ბიძინა ივანიშვილის სტუმრობა მთელი საზოგადოების ყურადღება მიიპყრო. ბუნებრივიცა, 21 ივნისის შემდეგ ბიძინა ივანიშვილის მიერ გაცემული დაპირება არ შესრულდა და პროპორციულ არჩევნებზე ვერ გადავედით. ბიძინა ივანიშვილის აზრი, რა მდგომარეობა ქვეყანაში და რა გამოსავალია ამ სიტუაციიდან, ძალიან საინტერესო იყო თითოეული მოქალაქისთვის. როგორ ხედავს კრიზისებიდან გამოსავალს, როგორია ურთიერთობა დასავლელ პარტნიორებთან, რა არის მთავარი პრობლემები ქვეყანაში და ამ ეკონომიკური პრობლემების მოგვარების ბიძინა ივანიშვილისეული ხედვა ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები დღეს გადაცემის პირველ ნაწილში. გიორგი მაისურაძე ფილოსოფოსი იქნება ჩვენი სტუმარი, რომელიც უკვე ხაზზეა და შეგვიძლია მასთან საუბარი დავიწყოთ. გამარჯობა გიორგი, როგორ გესმის ჩვენი? გამარჯობა. საღამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და საუბრობთ აი ძალიან მნიშვნელოვან საკითხების შესახებ. პირველი კითხვით და ზოგადი კითხვით დავიწყოთ, რა ხდება ზოგადად ქვეყანაში აი ეს ეგზისტენციალურად და სახელმწიფოებრიობრივად და სოციალური მდგომარეობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქეებისთვის, რას გრძნობს მოქალაქეები სწორედ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ და როგორ შეიძლება აიხსნას აი ეს პროცესები? მადლობთ კითხვებისთვის. ვეცდები, სამივეს მივყვედა თანმიმდევრულად უპასუხო. ბოლო კითხვიდან დავიწყებდი, ესეთი ეგზისტენციალური, ანუ რას ფიქრობს, ან რა განწყობა იკვეთება ბოლო თვეებია, ბოლო წლები შეიძლება ითქვას. ერთი სიტყვით რო ვთქვათ, ეს არის ძალიან დიდი იმედგაცრუება და უფრო მეტიც ნიჰილიზმი, მე ვიტყოდი. ეს არის ყველაზე შემზარავი და შემაშინებელი, რაც შეუძლია პოლიტიკურმა სისტემამ ან საზოგადოებრივმა ურთიერთობებმა მოქცეს. და ჩვენ ვატყობთ ყველა მიმართულებით, იქნება განათლების სფერო, ეხლა მე ძირითადად სტუდენტობასთან, განათლების სფეროსთან მაქვს შეხება. ძალიან ძაფრი ნიჰილიზმი არის, იმიტომ რომ რაღაცა უპერსპექტივობის განცდა, როგორიც ამჟამად არის საქართველოში, რა თქმა უნდა, მეტნაკლები ფორმით ყოფილა, მაგრამ ეხლა მიაღწია რაღაცა განსაკუთრებულ ფორმას. და ეს გამომდინარე არის სწორედ იმ პოლიტიკ პირველ რიგში ორი სფეროდან და აქ გადაებმება ეს კითხვებიც. პოლიტიკური სისტემიდან და სოციალური მდგომარეობიდან. სოციალური მდგომარეობა არის კატასტროფული, ვიცით, გაუარესება ყველა მიმართულებით. ეხლა რამდენიც არ უნდა იზღაპროს ბიძინა ივანიშვილმა და მისმა, რა ვიცი, უთავმოყარეთ მორჩილმა, მატყუარა თამხლებმა პირებმა ქართული ოცნება, რომელსაც ჰქვია, და საერთოდ ტყუილი და მართალი რა არის ამ ადამიანებმა გაანადგურეს საქართველოში. ირაკლი კობახიძე, რა ვიცი, ნებისმიერი ქართული ოცნების მოლაპარაკეს თუ დავინახავ, ჩვენ დავრწმუნდებით, რომ სიმართლის, სიცრუის კატეგორიები აღარ გააჩნია ამ ხალხს. ჩვენ ფაქტობრივად ყველანაირი ფორმა მორალურობის მართლის თქმის, აი ბავშვობიდან რომ გასწავლიან, რომ სიმართლე უნდა თქვა, ეხლა ფაქტობრივად მაგალითს გვაძლევენ უმაღლესი ეშელონის პოლიტიკოსები, რომ სიმართლე საერთოდ არანაირი ფასი სიმართლეს არ აქვს, შეგიძლია მოიტყუო და შეგიძლია კი არა, ყველა იტყუება უტიფრად, ურცხვად, საერთოდ სირცხვილის გრძნობა არის დაკარგული, ყოველგვარი რაღაცა მორალური საყრდენი არის გამქრალი, აი თითქოს რაღაცა სფერო მთლიანად ამოუკვეთეთ და გავაუქმეთ. მაგრამ გიორგი, ზნეობა არ გჭირდება არაფერი, იმიტომ რომ ნებისმიერ შეუძლია თვალებში ნაცარი შეგაყაროს, მოგატყუოს, დაქცინოს, რაღაცა სიბრიყვეები კი მტკიცოს, შავზე თეთრი იძახოს და სახე არა უკრთოლდეს, რა ვიცი, აი თვალები არ დააგიკა, არ გაწითლდეს. ბატონო გიორგი, აქ ძალიან საინტერესო თემაა კიდევ ერთი. გუშინ ბიძინა ივანიშვილი საუბრობდა სახელმწიფოს სახელით საუბრობდა, ხო, პრინციპში ადამიანი, რომელსაც არანაირი სახელმწიფო თანამდებობა არ უჭირავს. გარდა ამისა, ჩვენ გვახსოვს, რომ ოდესაც გამოსაცხადებელი იყო ის სიახლე, რომ გადავდივართ პროპორციულზე, შეიძლება ითქვას ბიძინამ გვახარა და ოდესაც სათქმელი იყო, რომ პროპორციული ჩავარდა და რატო ჩავარდა, სხვები გამოგზავნა ამის სათქმელად. ანუ ეს მდგომარეობა, რომ სახელმწიფოს სახელით გველაპარაკება ადამიანი, რომელიც ხალხისადმი არ არის ანგარიშვალდებული, რაზე მეტყველებს? რა ტიპის სახელმწიფოში გვიწევს ცხოვრება არასახელმწიფო პირი, რომ სახელმწიფოს სახელით საუბრობს და სახელმწიფო საქმეებს აგვარებს?
იცით რა, აი ნებისმიერ ეპოქაში, რომელსაც მე მოვესწარი, დაწყებული საბჭოთა ხელისუფლებიდან, შემდგომში ზვიად გამსახურდია შევარდნაძე, მანამდე კიდე ის გარდამავალი დროებითი სამხედრო ხელისუფლება, შემდგომში სააკაშვილი და ხა ქართული ოცნება, იცით? აი პარალელებიც რო ავიღოთ მსოფლიოში, თანამედროვე მსოფლიოში თუ ისტორიულად, ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს რაღაცა კარტელი, რომელიც მართავს სახელმწიფოს, რომელსაც აქ აი როგორც ნარკოკარტელები არსებობდა იქ კოლუმბიაში, კალის კარტელი და რა ვიცი, მედალინის კარტელი და შესაბამისი პაბლო ესკობარები. ანუ ვიღაცა კერძო პირი, რომელმაც მოახდინა სახელმწიფოს პრივატიზაცია, აქცია კერძო საკუთრებად, დანიშნა თანამდებობებზე საკუთარი ხელქვეითები, რომლებიც არ არიან პოლიტიკოსები, მათ საერთო არაფერი არ აქვთ, მინისტრთა კაბინეტის დიდი ნაწილი ეს არის საბანკო ბანკ ქართულს ხელქვეითებია რა, უშუალოდ დაქვემდებარებულები თავად ბიზინა ივანიშვილთან, რომელიც არის სამოქალაქო პირი, კი პარტიის მეთაურია, მაგრამ მას კონსტიტუციით და კანონით არანაირი გადაწყვეტილებების მიღების უფლება არ აქვს. ის ასევე სრულად უტიპრად იძახის, რომ მე არაფერში არ ვერევი, მე რა შუაში ვარ, მაგრამ იმავე ფული შედგენილი წინადადების მეორე ნაწილში გვეუბნება, რომ ის არის პიროვნულად ერთადერთი ადამიანი, ვინც იღებს გადაწყვეტილებებს. იცით? აი ასეთი ტიპის ავტოკრატიას დავარქვევ თუ კლეპტოკრატიას, ალბათ კლეპტოკრატია უფრო სწორი ფორმა იქნება, ეს შეგახსენებ კლეპტოს ნიშნავს ქურდობას, ანუ რაღაცა კორუმპირებულ კრიმინალური გაერთიანება. რა ვიცი, რა სახელიც გინდათ მოვიგონოთ, ოლიგარქია, კაი მდიდრების მართველობა რა, რაღაცა ერთმა დაჯგუფებამ ფაქტობრივად ხელში ჩაიგდო მთელი სახელმწიფო და გაუქმა სახელმწიფო, იმიტომ ჩვენ მოჩვენებითი სტრუქტურები გვაქვს რა. პარლამენტი, ეს პარლამენტი არ არის, არც მთავრობა არ არის, საერთოდ გაუგებარი ხალხი ინიშნება თანამდებობებზე რა, ვერ მოვთხოთ მათ პასუხს, აი რაზე უნდა მოვთხოთ? გომელაურის ინტერვიუ მოვისმინეთ. ეფს ლაპარაკობს ადამიანი, რომელიც იყო პირადი დაცვის უფროსი, მერე იყო სუსის ბიძინა ივანიშვილი, შემდგომში სუსის ხელმძღვანელი, ეხა შინაგან საქმეთა. და ბატონო გიორგი, მნიშვნელოვანი არის ერთ საკითხი, თქვენ თქვით სწორედ, რომ აი რა ტიპის მართლობასთან შეიძლება გვაქვს საქმე, თქვენი რამდენიმე მაგალითი განიხილეთ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების როლი, პოზიციონირება ამ სიტუაციაში. და საინტერესოა თუ არა ის, რომ როგორი კომუნიკაციის გზები აქვს უკვე არსებულ ხელისუფლებას საზოგადოებასთან. ბუნებრივია ის აქციები, რომელიც იხილა საზოგადოება 20-21 ივნისი, რომელიც ძალიან წვავეთ შეაფასეს, როგორც ერთ-ერთი ყველაზე პოლიტიკურად ცეთი ნაბიჯი, რომელსაც საზოგადოება არ დაივიწყებს. მიუხედავად აი ამ გამოსვლაში იგრძნობოდა თუ არა, რომ ბიზნა ივანიშვილი რაღაცა ფორმით ცდილობს, რომ საზოგადოებასთან კომუნიკაცია დაამყაროს და საზოგადოება საერთოდ როგორ აღიქვამს, ან თუ ცდილობს კი ხელისუფლება, რომ იგრძნოს ხალხის მაგისტრებმა რა სტკივა, რა გამოწვევები აქვს და რა ყოველდღიური საჭიროებები აქვს მას. ეს დიდი ხანია არ ანაღლებს ქართულ ოცნებას, საერთოდ ერთადერთი რასაც ვისმენთ ქართული ოცნებისგან მერვე წელია არის, რომ ნაციონალები, ნაციონალური მოძრაობა და რეალურად აი ეს დუალიზმის გაორება, რომ ჩვენ თუ არა ნაციონალი და ფაქტობრივად მთელი პოლიტიკური სივრცის ოკუპაცია, დაპყრობა აი ამ ორი ძალის მიერ და მაქსიმალურად ხელშეწყობა ქართული ოცნების მხრიდან იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობის როგორც დისკრედიტირებული პოლიტიკური პარტიის ნაცვლად რამე სხვა ძალა არ გამოჩნდეს, ეს არის მათ ინტერესებში. ისინი არსებობენ როგორც ერთმანეთის გამწონასწორებლები, ფაქტობრივად ეს არის რაღაცა სიმბიოზი, უერთმანეთოდ რო ვერი არსებებენ და შესაბამისად ძალიან კარგად პრიმიტიულად, მაგრამ ძალიან წარმატებულად გამოყენებული ის, რომ თუ ივანიშვილს და მის კლანს აკრიტიკებ, და კლანი არის ყველა სფეროში, არა მარტო სასამართლოში, ეს არის რაღაცა კლანური ეპოქა დადგა ჩვენში, ეს იგი მიშისტი ხარ, ნაციონალური მოძრაობა ხარ, და ამას გეუბნება უტიფრად ადამიანები, გეუბნებიან და ბედავენ ამის თქმას, რომლებიც ან სადიდნენ შემძრალები სააკაშვილის დროს, ან საერთოდ მისი ხელქვეითები იყვნენ და დღეს გამოდიან თვითონ თვითკოს ისეთი გამათავისუფლებელი და რევოლუციონერები იყვნენ. აი ეს არის რაღაცა ფარსი, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, სამარცხვინომ დარესპექტაკლი, რომელსაც გვაყურებინებენ. ბატონო გიორგი, სწორედ პარტიას არასდროს არაფერი საქმელი არ ქონია, იმიტომ რომ არაფერი მათ ქვეყანაში არ გაუკეთებიათ. საერთოდ არაფერი, გარდა იმისა, რომ თვითონ დიდრდებიან. ბატონო გიორგი, სწორედ ამ პოლიტიკურ
საკითხზე მინდა კითხოთ, იმიტომ რომ რაღაცნაირი პოლიტიკური პოლარიზება ქვეყანაში, როცა აი ამ იარლიხს კონკრეტულ პარტიისადმი მიკუთვნებულობას ძალიან ისე იყენებენ, აი ნაციონალურ მოძრაობის დროს მე მახსოვს ამ სიხშირით იყენებდნენ ტერმინს რუსეთის აგენტი და რუსეთუმე. ახლა გვაქვს ჩაინაც ეხა ნაცები გახდა. ეხა გახდნენ ნაცები, ხო? ან მაშინ იყო რომ ადამიანებს ვინც არ მოწონდათ ეს იქნებოდა ოპოზიციური პარტია, სამოქალაქო სექტორი თუ არასამთავრობო ორგანიზაცია, მაშინ ეძახდნენ რუსეთუმეებს. ახლა ეძახიან ნაცებს. და მათ შორის ბერლინის ჰუმბოლდტის უნივერსიტეტში მუშაობდი, მეუბნებოდნენ რომ ესე ჰუმბოლდტის ესე იგი ის რა ქვია გასპრომი გაფინანსებს, ნუ აი ეს პრიმიტივიზმი რომელიც მაშინაც იყო და დღეს კიდევ უფრო მეტად დაიხვეწა და იცით რა არის კიდე აი სოციალურ ქსელებში რომ აკვირდებით შემოსევა რო იწება აი ამ რაღაცა ბოტები თუ რაღაცა ჯანდაბა რაც გამოიგონეს ფაქტობრივად მთელი ინსტიტუტები მუშაობენ დეზინფორმაციაზე ცრუ ინფორმაციების გავრცელებაზე არც ერთი ანუ იცით რა რეალურად ხო იცით რა არის საინტერესო ბოლშევიკებიდან მოყოლებული კომპარტიაზე არ ვიცახი აი ბოლშევიკების საბჭოთა გასაბჭოებიდან 21 წლიდან მოყოლებული სულ ცოტა საქართველოში არ ყოფილა თავრობა რომელსაც არ ყოლია გულწრფელი მხარდამჭერები ბოლშევიკებს თავისი ფანატიკოსი მხარდამჭერები ყავდათ კომუნისტებს თავისი მითუმეტ მიუხედავად რომ კორუფცია ძალიან დიდ როლს თამაშობდა გამსახურდიას ფაქტობრივად რელიგიური მოძრაობა მიყვებოდა თან შევარდნაძეს ყავდა სრულიად გულწრფელი მხარდამჭერები სააკაშვილს ხო დღესაც რაღაცა რელიგიური ნიშანი მასაც დაყვება აი პირველი შემთხვევაა როდესაც ქართულ ოცნებას გულწრფელი არც მხარდაჭერი არც ამომრჩეველი არ ყავს და არ ყოლია იცით აი ეს არის ყველაზე საშინელება ანუ ყველაფერი ანგარება ფული აი რაღაცა მოსყიდვა მოკრთამვა აი ამ დონეზე როა დაყვანილი აი ამ სიტუაციაზე მინდა გკითხოთ სწორედ ბატონო გიორგი როცა ჩვენ ხედავთ რომ ადამიანებს სხვადასხვა იარლიყებს ურიგებენ ძალიან მარტივად და ბევრისთვის შეიძლება საწყენად აი მე მახსოვს ანა ნაცვლიშვილის პოსტი როგორი ნაწყენი იყო როცა მას ნაციონალი დაუძახეს დღეს საიამ გამოაქვეყნა თავისი განცხადება იმიტომ რომ 8 წლის წინაც იგივეს ვაკეთებდით ოღონდ მაშინ ის მთავრობა გვეძახდა ოპოზიციურს და ეს ახლანდელი მთავრობა ჩვენი დაცვის ქვეშ იყო შეიძლება ასე ვთქვათ ამ სიტუაციას როცა პოლიტიკურ ძალას შეუძლია ასე მარტივად ადამიანების დისკრედიტირებისთვის თუნდაც ტყუილი ტალახი ისროლოს რა გავლენა აქვს მოსახლეობაზე იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად ილექება მოსახლეობაზე და ძაბავს სიტუაციას აი რა არის აქედან გამოსავალი რომ რაღაცა სამოქალაქო დაძაბულობა განიმუხტოს ამ უკიდურესი პოლარიზების სპირობებში იცით რა მაქედან გამოსავალი უბრალოდ თუ გონივრულად შევხედავთ რეალურად არ არის სანამ არ შეიცვლება ზუსტად ეს სისტემა იცით აი ერთმანეთზე არის მიბმული როგორც ეს ხო რეალურად სამართლებრივ სახელმწიფოში ამას ირაკლი კობახიძე იქნებოდა მდინარაძე იქნებოდა თუ თალაკვაძე სასამართლოთი აგებინებდნენ პასუხს იმიტომ რომ ვიღაცას თუ აბრალებ და ცილს წამებ იმიტომ რომ ეს არის ცნობილი ცილის წამებლები არა უტიფარი ცილის წამებელი აი რაღაცა შეიძლება ირაკლი კობახიძე შევიდეს ისტორიაში როგორც უსინდისობის ეტალონი ადამიანი რომელსაც რა ვიცი უტიფრობის საზომი ერთეული შეიძლება იყოს ადამიანი რომელსაც სიმართლე ცხოვრებაში არ უთქვამს და შავზე თეთრს გიმკიცებს აი ამ ტიპის ადამიანები არა სამართლებრივ სახელმწიფოში ძალიან მარტივი იქნებოდა სასამართლო ჩივილი პასუხის მოკითხვა და ასე შემდეგ. ჩვენთან ეხა აქო გამორიცხული, იმიტომ რომ დავწმუნდით, აი წინ უძღოდა ამ პროცესებს მოსამართლეებთან გასაუბრებები პარლამენტში, დავწმუნდით რომ რაღაცა საშიშ ძალასთან გვაქვს საქმე. ფაქტობრივად მოსამართლეები დემოკრატიზაცია ქვეყანა უნდა დაიწყოს მათივე გასამართლებით. ანუ საიდანაც ჩამოვიყვანოთ უცხოეთიდან თუ არ ვიცი სხვა პლანეტიდან პატიოსანი პროფესიონალები, რომლებიც მართლა პასუხს მოთხოვენ მათ აი ამ პიროვნებებს რომელსაც აქვს სასამართლო ძალაუფლება ხელში მიტაცებული და მათ ზურგს უმაგრებს ასევე ღიად და დაუფარავად ივანიშვილი და მისი ქვეშევრდომები ოკუპირებული აქვს სასამართლო. ანუ ჩვენ დღეს რეალურად არანაირი მექანიზმი არ აქვს საზოგადოებას რომ საკუთარი სიმართლე დაიცვას. ან ცილის წამებისგან თავი დაიცვას. ჩვენ ვიცით მთელი რიგი ფსევდო საინფორმაციო საშუალებები დაწყებული თავისი ამ მარშალ პრესები და ასავალ დასავლებით რომელიც
წლებია დეზინფორმაციას ავრცელებენ, ცილისწამებებს ავრცელებენ და არავინ მათ პასუხს არ თხოვს პირიქით, იმიტომ რომ წახალისებული არის ტყუილი სიცრუე, დეზინფორმაცია, ახალხის მოტყუება და რა ვიცი, აი ცილისწამებებს. ბატონო გიორგი, ჩვენ სამწუხაროდ ცოტა დრო გვაქვს, ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის, თქვენი პოზიციის დაფიქსირებისთვის.